მოგესალმებით ჩემი ძვირფასებო, დაგიბრუნდით საჯარო გაშლით. აქვე გაფრთხილებთ, რომ ეს საჯარო გაშლა არის ქალბატონებისთვის და შეკითხვა არის ესეთი, ჩემი ქალური ენერგია, ქალური მომხიბლელობა რაში მდგომარეობს. ეს 4 არკანი წინასწარ ამოვარჩიე ტაროდან, იმიტომ რომ 4 კარის არკანია, 4 დედოფალი ყავს ტაროში. 4 სტიქიის მიხედვით და ამიტომ ნახოთ პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. იცი, ამ შემთხვევაში ზოდიაქოს არ მივაქცევ ყურადღებას, იმიტომ რომ აირჩიეთ ინტუიციურად. თქვენ რომელი ვარიანტის დაგიძახებთ, აი მაგის მიხედვით. მოდი პირველი ვარიანტი იყოს, აი ეს პატეცინა გოგუცუნა. მეორე ვარიანტი იყოს, აი ეს გოგონა, ჩემი თიხის სათამაშოების კოლექციიდან. მესამე ვარიანტი იყოს აი ეს გოგონა. და მეოთხე ვარიანტი იყოს ეს გოგონა. თქვენ ხედავთ ხო ყველას? პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. იმედი მაქვს ჩაიფიქრეთ. და დავიწყოთ. პირველი ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრეთ, ეს პატეცინა გოგუცუნა. ხმლების დედოფლები, აქ ხართ, ხმლების დედოფლები, ძალიან გაწონასწორებული, თავშეკავებული ქალბატონები, თავშეკავებულში გულისხმობ იმას, რომ ზედმეტად არც თქვენს ემოციებს, არც თქვენს ფიქრებს, სურვილებს ესე არ გამოხატავთ ხოლმე პირიქით. მაქსიმალურად ცდილობთ ხოლმე, რომ ყოველთვის იყოთ მოზომილი, ყოველთვის დაფიქრებულად ისაუბროთ, მოიქცეთ, ცოტა მკაცრებით შეიძლება იყოთ. განურჩევლად თქვენი ასაკისა, განურჩევლად თქვენი ცხოვრების სტილისა. ნებისმიერ შემთხვევაში ხმლების დედოფალი ეს არის ჭკვიანი, ინტელექტუალური ქალების და ქალბატონების სიგნიფიკატორი. ასევე ქალები, რომლებსაც შეუძლიათ საკუთარ თავზე დიდი უკაცრავად პასუხისმგებლობების აღება. ქალები, რომლებსაც შეუძლიათ საკუთარი ემოციების უკანა პლანზე დაყენება, იმიტომ რომ გააკეთონ ის, რაც საჭიროა და არა ის, რაც უნდათ. მე სულ ამბობ ხოლმე, რომ ხმლების დედოფალი არის ქართველი ქალების სიგნიფიკატორი თქო, იმიტომ რა ეგრეა, ჩვენი არქეტიპია, ქართველი ქალების არქეტიპი არის ხმლების დედოფალი. ხო, ნუ ეს არის ქალი, რომელსაც აი ქალობაც შეუძლია და კაცობაც. თუ დასჭირდა ორივე მდგომარეობაში შეუძლია რომ იყოს და აი ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა შეგიძლიათ რომ აიღოთ თქვენს თავზე რა. ეხლა მე ვთქვი ქართველი ქალები, მეთქი, მაგრამ ეხლა შეიძლება იყოთ რა თქმა უნდა ეთნიკური უმცირესობა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ფაქტად აღვნიშნე. მოდი აბა ვიკითხოთ თქვენი მთავარი მომხიბლელობა, თქვენი საიდუმლო ქალური სილამაზის მომხიბლელობის საიდუმლო რაში მდგომარეობს? თქვენს სიბრძნეში, თქვენს დაფიქრებულობაში, თქვენს შორს მჭრეტელობაში, აი რაღაც ქალღმერთი ათენას გოგოები მიყურებთ ახლა აქ. ასე მგონია, ძალიან სამართლიანებიც უნდა იყოთ, ძალიან ჭკვიანებიც. შეიძლება აქ იყოთ გოგოები, რომლებსაც აქვთ კარგი, ესეთი სტაბილური აწყობილი კარიერა. ანუ ნახე, შეიძლება ადამიანს ქონდეს ფინანსები, მაგრამ არა კარიერა. ანუ არსებობს სამსახურები, რომელსაც უბრალოდ ფინანსები მოაქვს ადამიანისთვის და სამსახური, რომელიც ქმნის კარიერას, რომელიც გაძლევს შესაძლებლობას, რომ წინ და წინ მიიწევდე და ვითარდებოდა. ამ შემთხვევაში თქვენს ვარიანტში ხართ კარიერისტები უფრო მეტად. აი, ფულზე მეტად შეიძლება თქვენთვის პრიორიტეტი იყოს ის, რომ თქვენ ვითარდებოდეთ, იზრდებოდეთ, უკეთესი ადამიანი ხდებოდეთ ზოგადად ცხოვრებაში და თქვენნაირი ტიპის ქალბატონები, ახლა აქ ვინც მისმენთ ხო? აი მებრძოლი ბუნების ქალბატონები ხართ, ოღონდ ახლა ეს მებრძოლი ხო, ეხლა ჯარის ქალებიც შეიძლება მოვიაზროთ, ცოტამაც არა, მაგრამ
აქ უფრო არის ისეთი ქალი, რომელიც ცდილობს, რომ იყოს სასარგებლო არა მარტო საკუთარი თავისთვის, არამედ ზოგადად სხვა ადამიანებისთვისაც ცხოვრებაში, აი რაღაცა ისეთი გინდათ აკეთოთ, რომ აი თქვენს არსებობას გქონდეს გამართლება, მიზანი. გუნდური მუშაობაც შეგიძლიათ, როცა დაგჭირდებათ და შეგიძლიათ კარგი ლიდერებიც იყოთ, ხო? მაგრამ აი თქვენი როგორც ქალური, აი თქვენი ქალურობის მთავარი საიდუმლო და მომხიბლელობა არის თქვენს სიბრძნეში, თქვენს ინტელექტში, თქვენს განათლებაში, დაფიქრებულობაში, ყოველთვის კარგი რჩევები შეიძლება გქონდეთ. შეიძლება ცოტა პირდაპირ და მწარე სიმართლის თქმა გიყვარდეთ ადამიანებისთვის, მაგრამ ზუსტად თქვენაირი ადამიანები გვჭირდება ამ სამყაროში, რომ ზედმეტი რაღაცა ისე ვარდისფერი სათვალეებით არ ვიყურებოდეთ ხოლმე სხვა დანარჩენი ადამიანები, ხო? ეს იყო პირველ ვარიანტი, რის თქმაც შემეძლო. ეხლა ამ საკითხს ეხლა ძალიან არ ჩავღრმავდები, ხო? ეხლა გადავალ მეორე ვარიანტზე და პირველ ვარიანტს ველოდები კომენტარებში, ლაიქებში და დროებით. მშვიდობებით, მეორე ვარიანტი. აი ეს მწვანე კაბინი გოგოც უნდა ვინც ჩაიფიქრეთ. კვერთხების დედოფალი. თქვენი საიდუმლო არის თქვენს თავდაჯერებულობაში, თქვენს ცეცხლოვან ბუნებაში, თქვენს ქარიზმატულობაში, თქვენს შინაგან სექსუალურობაში, ოღონდ სექსუალურობაში არ გულისხმობ არც ჩაცმას, არც სტილს, არც ქცევას, არა. აი ენერგეტიკა გაქვთ ეგეთი. ძალიან მიმზიდველი, ძალიან შთამბეჭდავი, თქვენ ადამიანებს ამახსოვრდებით, როცა მათ ცხოვრებაში შედიხართ. ესე უბრალოდ რაღაც ერთხელ დაგილაპარაკეს და ვსომერი დაავიწყდეთ, ეგრე არ არის. თქვენი თავი ამახსოვრდებათ ხოლმე ადამიანებს. ერთხელაც რო გნახოთ ვიღაცა, მისთვის რაღაცა დასამახსოვრებელი შეიძლება რომ იყოთ ხოლმე. ამას გარდა თქვენი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი თვისება არის ის, რომ თქვენ ენდობით საკუთარ თავს. და არა მარტო საკუთარ თავს, სამყაროსაც. იმდენად ლაღი ხართ, იმდენად თავისუფალი ხართ, რომ აი არც კი მოელით სადმე ან საფრთხეს, ან ვიღაცას, ანუ რომც რაღაცა გითხრათ, თქვათ ვინმე, მაგრამ აი არ გიფიქრებათ, არ გენდარდებათ. უბრალოდ აკეთებთ იმას, რაც გინდათ. ისე იქცევით, როგორც თქვენ თავს ბედნიერად გრძნობთ და ასე შემდეგ. შეიძლება არ გიყვარდეთ სიმართლის და კრიტიკის მოსმენა და ცოტა ბავშვები ვისჯიუტდებოდეთ ხოლმე ასეთ დროს, მაგრამ მთლიანობაში მაინც ლაღი ბუნების ხალხი ხართ, წესით, ეხლა აქ ამ ვარიანტში. ვინც მისმენთ და ვინც მიყურებთ და თქვენი საიდუმლო არის თქვენს ენერგიაში, იმ ცეცხლოვან ენერგიაში, რასაც შინაგანად დაატარებთ. ეს ენერგია გაძლევთ ქარიზმატულობასაც, სექსუალურობასაც, ეს ენერგია გაძლევთ თავდაჯერებასაც და ასე შემდეგ. აი ძალიან ცოცხალი, ძალიან მოძრავი ენერგია გაქვთ და მიყვარს კვერთხების დედოფალი. სხვათა შორის კვერთხების დედოფალი საკმაოდ მისტიური ქალბატონების სიგნიფიკატორიც არის ხოლმე, რომელიც სწორედაც რომ ინტერესდება ესეთი თემებით, როგორც არის მაგალითად ასტროლოგია, ტაროლოგია, ეზოთერია და ასე შემდეგ. საკმაოდ კარგი ინტუიცია შეიძლება გქონდეთ. რატომაც არა. და ეგ არის რა ძირითადად. ხო, ისე მე ვთქვი ზოდიაქოს არ შევხები მეთქი, მაგრამ ეს უფრო ცეცხლის სტიქის ნიშნების სიგნიფიკატორია ხოლმე, რაღაცა ვერძის, ლომის, მშვილდოსნის, მაგრამ თუ ეს ზოდიაქოს ნიშანი არ არის არც ერთი თქვენგანისთვის, მაგ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ დომინანტი სტიქი აქ გქონდეთ ცეცხლი. ესეც შეიძლება რომ განვიხილოთ. კი ბატონო, ეს იყო მეორე ვარიანტთან. ჩემს გოგონებთან. ეხლა გადავალ წითელ კაბიან გოგონაზე.
ეს იყო პირველი თოჯინა ჩემს კოლექციაში. თიხის პატარა თოჯინები. და ძალიან მიყვარს. მესამე ვარიანტში მყავს პენტაკლების დედოფლები. ძალიან სტაბილური, შრომის მოყვარე. ქალბატონები ხართ, რომელსაც შეგიძლიათ შექმნათ უსაფრთხო მზრუნველი, მხარდამჭერი გარემო ყველასთვის, ვინც თქვენ გიყვართ. ძალიან რესურსული ქალბატონები ხართ. საკმაოდ ისეთი ენერგიაც გაქვთ. სუფთა, ჯანსაღი და ძალიან ისეთი ხართ. აი, რაციონალურიც შეიძლება ითქვას, ფეხზე მყარად დგომიც კარგად შეიძლება რომ გახასიათებდეთ თქვენ. მაგრამ ამასთანავე ხართ ისეთი, აი, ძალიან სენსიტიურიც, მგრძნობიარე, მზრუნველი, შეიძლება გიყვარდეთ მცენარეების და ცხოველების მოვლა. მიწიერი ქალბატონი ხართ, თქვენ ხა არ დაფრინავთ სადღაცას ღრუბლებში. შეიძლება კარგი ორგანიზატორული ნიჭიც გაგაჩნდეთ, კარგად შეგეძლოთ დროის და ფინანსების გადანაწილება. თქვენი არა მარტო თქვენი რესურსის, არამედ სხვა ადამიანებისაც. მე ვფიქრობ, აქ შეიძლება კარგად გამოგდიოდეთ ფინანსების დაგროვებაც, რესურსების დაგროვებაც და ახლა ხელმომჭირნე ნამდვილად არ ითქმის თქვენზე, მაგრამ ფლანგველიც არ უნდა იყოთ ესეთ პირიქით, აი ძალიან კარგად შეგიძლიათ გადანაწილება თქვენი რესურსის, უბრალოდ ბევრი გაქვთ, ცოტა გაქვთ, აი ძალიან კარგად ანაწილებთ ხოლმე მაგას. ასევე აი რაღაცნაირი პრაქტიკული ადამიანები ხართ. პრაქტიკული ხო აი და თქვენი სიყვარულის ენა ის თუ როგორ გამოხატავთ თქვენს თავს და თქვენს სიყვარულს ხო არის თქვენი ზრუნვა ადამიანებს თქვენი საიდუმლო მესამე ვარიანტი კალური მოფრინველობის საიდუმლო ეს დახმარება იდეაში. თქვენ ხართ ადამიანი, ვისი იმედიც აქვს ყველას. თქვენთან ერთი ზარი, ერთი მესიჯი არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანს შეუქმნათ ისეთი გარემო, რომ თავი გრძნოს დაფასებულადაც, აღიარებულადაც. ადამიანებს აქვს თქვენი იმედი, თქვენი მხარდაჭერის მოლოდინი უბრალოდ. და ამასთანავე, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი მიწიერი და პრაქტიკული ხართ, შეიძლება ზოგიერთი თქვენთაგანი შემოქმედებითი ბუნების ხალხიც იყოთ, ნაწილობრივ. და აი ძალიან მოდის ეს, რომ მცენარეების და ცხოველების მოვლა. ბევრ თქვენგან შეიძლება რომ უყვარდეს. კი ბატონო, მე ხვა გადავალ მეოთხე ვარიანტზე, ვიმშვიდობები მესამეს დროებით, რა თქმა უნდა. და გამოწერა არ დაგავიწყდეთ თქვენ ჩემი არხით, თუ ახლები მიყურებთ და მისმენთ და აი მოვიდნენ ჩვენი თასების დედოფლებიც. ყველაზე ნაზი, ფემინინური, ყველაზე ნარნარა ქალბატონები, რომლებიც არიან აი მართლა ფაქიზი შინაგანი სამყაროს მქონე ხალხი. ძალიან კარგი ინტუიციის, შემოქმედებითი ნიჭების მქონე ადამიანები შეიძლება იყოთ. ემპათიურები, თანამგრძნობები. ყველაფერს თქვენ შეიძლება განიცდიდეთ, ანუ სხვას თუ რაღაც სანერვიულო აქვს, თქვენც ნერვიულობთ. ვიღაცას რაღაცა კარგი შეემთხვა, საკუთარივით გიხარიათ. ზოგადად აი შეგიძლიათ სხვა ადამიანის ტყავში ჩაძრომა, რასაც ქვია. და სხვისი სიხარულისაც და ტკივილის ისეთად მიღება, თითქოს თქვენიც იყოს. გრძნობიარე ბუნების ხალხი ხართ აქ. ცოტა მეოცნებებით შეიძლება
შეიძლება ვთქვათ, სხვათა შორის აი ამ ვარიანტის ქალბატონებს თქვენი სიზმრები შეიძლება ძალიან გიხდებოდეთ ხოლმე, ძალიან ესეთ წინასწარმეტყველურ სიზმრებს შეიძლება ხედავდეთ ხოლმე. ბატონო, მეოთხე ვარიანტის ქალური მომხიბვლელობის საიდუმლო რაშია? თქვენი საიდუმლო მდგომარეობს იმაში, რომ სხვათა შორის თქვენი მანიფესტაციები შეიძლება გიხდებოდეთ და აი თქვენი სილამაზის ქალური მომხიბვლელობის საიდუმლო იმაში, რომ თქვენ გაქვთ ძალიან ესეთი აურა, რასაც დაატარებთ, რაც არის შეუცნობელი საპირისპირო სქესისთვის და აი ეს თქვენი მისტიურობა, ეს თქვენი გრძნობიარე ბუნება არის, რაც ყველაზე მეტად იზიდავს ამ შემთხვევაში მამაკაცებს თქვენთან მიმართებაში და ასევე თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენი თავის ფასი და თქვენს თავს და რესურსს არ გააზიარებთ უაზროდ და ესეთი სიტყვა უპრაგონოთ ამ შემთხვევაში უხდება ეს სიტყვა. ხო, სხვათა შორის გარკვეულწილად მგონია, რომ კარგად შეიძლება გამოგდიოდეთ საზოგადოებასთან წარდგენა, თუ რაიმე მიზეზის გამო თქვენ გაქვთ საზოგადოების დიდ მასასთან შეხება, შეიძლება ეგეც ძალიან კარგად გამოგდიოდეთ. და ზოგადად აი ეს ვარიანტი ამ შემთხვევაში მეუბნება იმას, რომ თქვენ ხართ ძალიან პრეზენტაბილური ადამიანები. ძალიან კარგად შეგიძლიათ საკუთარი თავის დემონსტრირება საზოგადოებაში და თქვენი საიდუმლო არის სწორედ ამაში, რომ იცით ვინ ხართ, საკუთარი თავი გიყვართ, საკუთარი თავს პატივს სცემთ და აი ამ სიყვარულის, თვით სიყვარულის ფონზე ძალიან სწორად წარადგენთ ხოლმე თქვენს თავს გარე სამყაროში. მაგრამ ამ ყოველფრის პარალელურად ყოველთვის ინარჩუნებთ იდუმალის და მისტიურის აურას. აი ეს შემეცლო რომ მეთქვა თქვენთვის მეოთხე ვარიანტი. მე შეგახსენებთ, რომ ლაიქებში და კომენტარებში გელოდებით. პირადი კონსულტაციები ვისაც გსურთ ხოლმე, ეხლა ეს ცოტა გავერთეთ ამ გაშლაში, მაგრამ ზოგადად პირადი კონსულტაციები ვისაც გსურთ, ნომერზე 511 14 91 78 ამ ნომერზე შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. ეხლა მე დაგემშვიდობებით, ბედნიერებას და წარმატებას გისურვებთ ნახვამდის.